წარმატება და მარცხი, მიღწევები და პრობლემები, პროფესიონალ ექსპერტთა ანალიზი და მოსაოდნელი შედეგების პროგნოზი, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმოთ დრო ქართულ სპორტს. სპორტთან რადიო იმედის პირდაპირ ეთერში დიტო მარინაშვილთან ერთად. მშვიდობი ზურბაზო მეგობრებო, გადაცემა და სტუმარი ისეთი გაახლი და ისეთი გადაცემა მოგიბზადეთ სამძღოვრად. აი თავიდანვე გაუწყებთ, რომ აბსოლუტურად ვერ ჩავეტევი დროში, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი თემატური მნიშვნელოვანი ამოუწურავი საინტერესო ინფორმაციები და თავად გასაჯეთ ქართული არამარტო სპორტული სპორტული საზოგადოებისთვის. ბარსულში საკმაოდ ცნობილი მორაგბე, ხოლო ბოლო 2 ათეული წლის მანძილზე სუმცირე თავმე შეიძლება ითქვას, რომ განთქმული ასე წონოსანი იურისტი და ვექილი ბატონი გოჩა სვანიძე, ჩვენი დღევანდელი გაცემის სტუმარი. ბატონო გოჩა, მოგესალმებით და არ შეიძლება არ გავაჟღერო პირველივე ფრაზა, რომ თქვენ ბრძანდებოდით ერთ-ერთი უშუალოდ ვებელისის თასზე დამსწრეთაგანი და საქართველოს ეროვნული ნაკრების უშუალოდ ტრიბუნიდან აი ხომაგების რიცხვში ბრძანდებოდი და მოდი დავიწყოთ უშუალოდ მიმდინარე მსოფლიო თასზე თქვენი როგორც მორაგბის სხვა შორის მე ზურბაზო მეგობრებო რომ არამარტო წასულში ეს გაუშვი უშუალოდ ბატონი გოჩას სტატუს როცა ის ადრეულ ახალგაზრდობაში რაგბით და საკმაოდ მაღალ დონეზე გახდა დაგმო ყველას ახსოვს რაგბისტებს 80-იანი წლების თაობა და მათ შორის ერთ-ერთი წარმომადგენელი ბატონი გოჩა სვანიძე და ამის შემდგომაც მოყოლები დამოუკიდებელი ქართული რაგბის ისტორიაში რბილად რო თქვა უბრალოდ ახლა შორსაუკვან და ჩამოსვლა თუ რა დამსახურება აქვს ბატონ გოჩას და ასე ბოლო პერიოდში ბატონ გოჩა ეს ფრაზა უფრო რაღაც ისე იქცა უხნესი ფრაზა ხო ქართულ ლიტერატურაში პულსზე თითის დადებაო და თქვენ ყოველთვის გქონდათ ქართულ რაგბზე და ამჟამადაც ბატონ გოჩა დავიწყოთ სოფლიო თასით და ბუნებრივია საქართველოს ეროვნული ნაკრების გამოსვლით. მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მქონდა ბედნიერება ნამდვილად ერთი თვის განმავლობაში ყოფილიყავი ამ სოფლიო თასზე საქართველოს ნაკრებთან ერთად. რა თქმა უნდა, როგორც ხომაგი, არა მხოლოდ როგორც ხომაგი, თუმცა პირველ რიგში ეს ის სტატუსია, რომელსაც ვერავინ ასოდეს ვერ წაგარცვებს. და სხვა კიდე თანამდებობებით არ განისახურება, დიახ. და რა თქმა უნდა, როგორც ხომაგი. უნდა გითხრათ, რომ ჯერ თვითონ ვიყავი იმ ქვეყანაში, სადაც ფეხი აიდგა ამ სპორტმა, სადაც დაიბადა. ინგლისზე მეტად ეხლავე შემიძლია თამამად თქვა და არავინ არ გამინაცხენდება, რომ მე ისეთი სარაგბო ქალაქი, როგორც კარდიფი არ მინახავს და უელსი ამით ცხოვრობს, სამხრეთ უელსი ყოველ შემთხვევაში. და არენაც მილენიუმის საოცრებაა, ხო? რა თქმა უნდა, რა, ის დილიდან იწყება ის დღესასწაული, დილიდან, რა, საღამოსო თამაშია, დილიდან იწყება. ფიჯი უელსის თამაშიც გახვდით, ჩვენი თამაშის წინ, ზელანდიას უკვე თამაშით, იმის წინ დღეს იყო ფიჯი უელსი. მოკლედ, აი დილის საათებიდან გადაიტვირთა ტრანსპორტი, გადაიტვირთა მოძრაობა, სხვადასხვა ფერებში ჩასმული გულშემატკივრები და ასე შემდეგ, როგორც არის ეს ნამდვილი ფეირვერკი, ეს არის ნამდვილი ზეიმი. სხვათა შორის ძალიან საინტერესო, ძალიან ისეთ ლაღი ხარ რა, როცა ამაში მონაწილეობ შენ თვალს, იმიტომ რომ გიხარია უკვე არა მხოლოდ შენი გუნდის წარმატება, ზოგადად სპორტის წარმატება და ზოგადად აი ამ ურთიერთობის წარმატება, რასაც ქვია. თან მაბადეთ ბანდოგო, ეს ხომაგობის პრინციპის რომ ნებისმიერი სახეობის გარო წმინდა მეგობრული ჯენტმენური ატმოსფერო იქ ხომაგი ხომაგს შეურაცხყოფას არაღენებს, არავინ არავის არ მიდებს, ეს არ არის პატარა საქმე. მე მინდაგითხრათ რომ რაღი არის, არ ვიცი, შეიძლება სხვა რომელმე ჩვენთვის ნაკლებად ცნობილი სპორტიც არის, მაგრამ ჩემს ეს უცნობია. ყოველ შემთხვევაში იმ სპორტიდან რაც ჩვენ ვიცით, ასეთი ხომაგობა, ასეთი ურთიერთობა მე არ ვინახავ. ასე მონაწილეებს შორისაც დაწყებული. საუბარია სარაზე, რომ რაგბი ეს თამაშია, რომელიც არის გვირგვინი თვითონ რა, ამ კულტურის რა, მაგრამ ეს კულტურა შედგება სხვადასხვა სუბკულტურებისაგან რა. იმიტომ რომ რაგბის თამაში იმით არის ლამაზი, რომ რაგბის ტრიბუნებზე რაც ხდება, ტრიბუნებზე მატჩის შემოსვლამდე რაც ხდება, მატჩის მერე რაც ხდება. ანუ ის 80 წუთი სუფთა სათამაშო დრო, სუფთა რამდენიც არის, 80 წუთი. ეს არის მცირე მონაკვეთი. ეს არის მხოლოდ ამ დიდი სპექტაკლის ერთი შემადგენელი ნაწილი, თუმცა ყველაზე უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ ამისთვის არის ეს ყველა. რა თქმა უნდა. მაგრამ დანარჩენი მანამდე პრელუდიაც და ეპილოგიც ეს სულ სხვა რამეა, ასე რომ ეს ცოტა ღრმა გააზრება უნდა და ის გვჭირდება ჩვენც, იცით, მეტად უნდა გავითავისოთ ეს ჩვენთვის და ჩვენი ქართული მარილი შევიტანოთ აი ამ საინტერესო ურთიერთობებში, რომელიც მსოფლიოში არის. აა ეროვნულ ნაკრებს რაც შეეხება ბატონო გოჩა, ერთის მხრივ კი რა თქმა უნდა წმინდა შედეგის თვალსაზრისით მხედველობაში მაგ წმინდა სპორტული მხარე გარეგნულად იყო ყველაფერი
ლამის იდეალური, მოდი ასე ვთქვათ, 4 თამაში დაგეგმილი. მი პროგრამა 2 მოგება, პირველად დავიკავეთ მესამე ადგილი, პირველად მოხვდით ყოველგვარი შესარჩევის გარეშე მომავალ სოფლიო თასზე 4 წლის შემდეგ იაპონიაში, თუმცა აქ რაღაც უშუალო ჩვენმა თამაშმა დატოვა თვითონ სპეციალისტებშიც, ბანგოჩა რამდენიმე ასე ქალაქურად რო ვთქვათ, მსხვილი კითხვის ნიშანი, ეს ეხება უშუალოდ სანახაობრივ მხარეს და იმ რაგბის ფილოსოფიას, რასაც აი ჩვენ ვთამაშობთ ამ ეტაპზე, ხო? აი ხა მე ბანგოჩა სანამ კონკრეტულად აი სერკლაი უდბორდის რამდენიმე მოსაზრება იქნა დიდებული გამონათქვები და მათ შორის ერთ-ერთი აი ყველაზე მნიშვნელოვანი, რითაც ახსნა სხვადასხვა როგორც საკუთარ ქვეყნის ინგლისის ასევე საერთო ჩრდილოელი გუნდების არომატებლობა პირველი შემთხვევაა ხო მოხსენება სოფლიო თასზე როცა ნახევარფინალს მიიღმა ნახევარფინალი გადაიქცა ფაქტობრივად 4 ერის შინაურ პირველობა და ჩრდილოელები დარჩენ მიიღმა თანაც პირველი შემთხვევა ინგლისი ერთ-ერთი ფავორიტაგანი საერთო ჯგუფში ჩარჩა და ხო საკუთარ ქვეყანაში ხო არც მეტი არც ნაკლები და აი ამ ფონზე ასეთი განმარტება რომ რაგბი არის სისწრაფე სივრცე და რა თქმა უნდა ფიზიკური ჯანი თუმცა არ შეიძლება რომ მარტო ფიზიკური ჯანის უდვორდის განცხადებით არ შეიძლება უაზროდ სირბილი ის ლაღად ბურთაობის დიდოსტატის და ეს ყველაფერი ბანო გოჩა იცით და ჩვენი ეხა რეალურად ხო მე მარტო სტატისტიკური მონაცემები სწორად გამიგედა არ საზდობ მაგრამ 5-5 დადებული ლელო 4 თამაში ეხა ახალზელანდიელებთან დადებული ლელო ეხა არ მიწყენენ ბიჭები მაგრამ ეხა სპორტულ ენაზე რო ვთქვა კლასიკური საფეხბურთო იყო და ბევრ ეროვნული ნაკრების წევრ შეშურდებოდა ხო ეხა რაც ბექა ციგლაურმა დადო მართა სასაული იყო ნუ არა ნუ რა გაგებით რომ ჩვენ გვაქვს კი ბატონო მე მინდა ერთი რამე ვთქვა რა უკლებლი ყველა მოთამაშე, ვინც იყო საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში. კიდევ მეორე, უკლებლი აქ რამდენიმე ორი ბიჭი თუ არსებს, საერთოდ დარჩა ისე რა მოთამაშეთ, მაგრამ ეს არც არ წყვეთს რა. უკლებლი ყველა მოთამაშე არის ძალიან დიდი ადამიანი. ახლა მე დაგიხათ რა. ძალიან დიდი ადამიანი, კარგი სპორტსმენი და კიდევ მეორე პატრიოტი რა. იმიტომ რომ მე მქონდა ბედნიერება მათ შიგნიდან დამენახა მათი ურთიერთობები, ის მიდგომა რა მიდგომაც ჰქონდათ, ის განწყობა. ხა ზოგს უკეთესად გამოუვიდა, ზოგს ცოტა ნაკლებად უკარგად, მაგრამ ეს არის სპორტი, არა რა თქმა უნდა, ერდონეზე ხო ვეჭერ ჩვენ. ერდონეზე შეიძლება მინდა გამოყო ის რომ უდაოდ ნაკრების ძალიან დიდი წარმატება იყო ის რომ მათ კაპიტნად აირჩიეს ეს ადამიანი, რომელიც სწორედ რომ ეხლა უნდა ყოფილიყო კაპიტანი და მამუკა გორგოძე ეს არის აი მართლა მოვლენა. გიგულიორ ნამდვილი ლიდერი, აი ქარიზმატული ლიდერი. თავისი პიროვნული თვისებები, თავისი სპორტული თვისებები ყველაფრით რა. და ამიტომაც სწორედ იქ ვიყავით, სადაც უნდა ყოფილიყო. რა შეიძლება ხა თამაში სანახაობრივ ხასიათს. ჩვენ მაგონმა მინდა გაგახსენოთ, რომ ეს ალბათ პირველი ჩემპიონატი იყო, როდესაც სოფლიო პირველი ჩემპიონატი, როდესაც მოახერხა და ჩვენ თამაშის ელემენტები გაამრავალფეროვნა შედარებით ვიდრე ადრე ქონდა. ჩვენ ადრე უფრო პრიმიტიულად აქვს თამაშობდით. მე არ ვლაპარაკობ მას რა ქვია ზიაკლოდის და პერიოდს. ხო, არა, ნუ იყო და რა თქმა უნდა ის საერთოდ საშინელება იყო მომდენო. ჩვენ საერთოდ ამ ჩვენმა კატაკლიზმებმა და ამ წყვეტა განიცადა და ბევრს გონია რომ რაგბი დაიწყო 2000-იან წლებიდან და მე მინდა გაახსენოთ ის რომ 90-იან წლების დასაწყისში 80-იან წლების ბოლო 90-იან დასაწყისში იყო მოვლენა იმ თვალსაზრისით რომ ჩვენი რაგბი იყო ქართული რაგბი რეალურად იყო ძალიან მაღალ დონეზე. ხელდახელ ბურთაობით სხვა რამით, მაგრამ მე და იგივე პეტროვიჩის კალთა კი დუგლასის გუნდი იგივე ბეხე რო გავიხსენოთ, ეხა ბეხესნაირი 10-იანი მე ქართულ ეხა რა 90-მეტრიანი კი აბრაგანებზე და გადის ვერსიით იყო კი ბატონო ფრინვალე კი საუკეთესო გუნდი საერთოდ უტექნიკურესი ამდენ ტექნიკური გუნდი ლოკომოტივი კი იყო კიდევ მეორე ალბათ საბჭოთა კავშირის ნაკრებზე შეიძლება უკეთესი იყო კი აიგივე შესთაობა დღეს ახლა ერთ-ერთი გამორჩეული მშველი და კი საქართველოს ნაკრებმა საქართველოს არა საბჭოთა კავშირის ნაკრებმა უნივერსიადაზე სოფლიო უნივერსიადაზე ზელანდიის ნაკრები დაამარცხა 8 ქართველი თამაშობდა იმ ნაკრებში შეიძლება მეცაც უნდა ეთამაშა კიდე მაგრამ მე ვიცი 8 ქართველი და მერწმუნეთ ესენი რო ყოფილიყო ვერ მოუგებდა რა ესეც ამიტომ ეს ისტორიაა ყველაფერი ან რაღაცა იყო რაღაცა დაიკარგა რაღაცა პერიოდში რაღაცა ჩაყდა რაღაცა მერე ახლდან დაიბადა და მოვიდა ის რაც მოვიდა აქამდე მაგრამ ბოლო სოფლიო ჩემპიონატის შემდეგ 2011 წლის სოფლიო ჩემპიონატი გავიხსენოთ თამაშ ხარისხი რეალურად გაიზარდა რა შეიძლება ჩვენ გვაქვს ერთი პრობლემა და ამ ჩემპიონატმა დაგვანახა ეს პრობლემა და ზუსტად იმ კარებთან მივდექით სადაც ეს კარები უნდა შევაღოთ ახლა და 2019 წლის ჩემპიონატში უკვე არა მარტო იაპონელები ვიდ გავაოცოთ სოფლიო არამედ ცოტა უფრო მეტადაც და ამის რეალური შესაძლებლობა გრატო
ერთ დღეში არ ხდება ეს ყველაფერი და არც ერთ 4 წელს. არა, რა თქმა უნდა, ამას ჩვენ თვისობრივად რომ შევიცვალოთ ოდნავ რა უკეთესობის კიდევ რა, ამას ჭირდება ის რომ ჩვენ გუნდმა უნდა ისწავლოს ბავშვობიდან, კიდევ მეორე, სადაც ჩვენ ახლა ყველას დიდი ყურადღება გვაქვს მისაქცევი, მაღალ სისწრაფეებზე და პრესში თამაში. პრესში, დაცვიდანაც პრესში და მოწინააღმდეგის შეტევით, ანუ ბურთით თამაშის დროს პრესში მოქცევა. და თან რა არის, ციტოთ, ქართული ხასიათია. თუ კარგი ეპიზოდი გამოგივიდა და თამაში კარგად წავიყვანეთ, მეორე წუთს ფიქრობ დაცვენებაზე. ესე და მოდი ტაქტიკური ფეხით დარტყმები. ამას დღევანდელი რაგბი ვერ იტანს. ვინც ცადა და გაგახსენებთ ყველას ინგლისი უელსის თამაში. კი, ეს იყო ყველაზე მაგარი იყო. წაიყვანა თამაში ინგლისმა და ჩათვალო რომ ეს თამაში მას შეუძლია მიიყვანოს ბოლომდე ტაქტიკურად და ფიქრობდა შემდეგ თამაზე. დარჩა საერთოდ გარეთ. უელსმა ამოსუნთქვის საშუალება არ მისცა. იგივე გაუკეთა იაპონიამ სამხრეთ აფრიკას. ხო, იმიტომ რომ პირველ თამაშებს ყოველთვის სურპრიზები მეტად ახლავს, იმიტომ რომ სამხრეთ აფრიკის დონის გუნდები ქვიან თავის პიკს ნახევარფინალზე რა, იმიტომ რომ ასე. ნუ სწორიც არის რა გათვლილი რა, რა ის ვერ დაიხარჯება თავიდან, იმიტომ რომ საკმაოდ ძიმეა. მარაგი. აი ეს იყო და ეს მეტი არაფერი. ამიტომ ჩვენ ნაკრების მიუხედავად იმ კრიტიკისა, რომელიც ხდება თუ რაღაც უდაოდ პროგრესი არ და წინგადადგმული ნაბიჯია, მაგრამ თუნდაც ის რომ ჩვენ დავინახეთ სად არის ჩვენი სისუსტეები, რომელიც აღმოფრა გაცილებით უფრო იოლია, ვიდრე ის, როდესაც თამაშობ მარტო მიძალების და ჯანის თამაში და იქ კიდე არავინ მარტო ერთადერთი მოთხოვნა არის, იცით რომ მოდი და შევცვალოთ და გავშალოთ და ავიღოთ სივრცე. სულ რაღაც 4 სიტყვის გაშემდგარი ცენადება და ამის მიღმა დგას მთელი თაობის გაზრდა. თაობა და ფილოსოფია, თუმცა ბატონ გოჩა, რატო გაჩნდა ეს თაობები მოდის, რომლებიც აი ამას აღმოფხვრავენ და ძალიან კარგ აღმერთვა გისმინოთ, უბრალოდ აქ მინდა მე საბავშვო სარაგბო თემაზე თქვენი შეფასება, ბატონო გოჩა, უბრალოდ აი ეს რეგულაციები ამჯერად უკვე თქვენთან როგორც ვექილთან უნდა გავაპროტესტო პირველი, ეს რეგულაციები, ეს რა ეხა გადაცემაში სტუმარს აწყვეტინებს სიტყვას შუაში, ნუ და გადის რაღაც ის რა ვიცი, რამდენად არ ვიცი, რამდენად არა ეს კანონ ახალი რეგულაციები და ნუ ეს სარეკლამო სივრცესთან როგორ ხდება, ოიბე რას ლაპარაკობ და აქ იმდენი რაღაც არის. მოკლედ ბატონებო გოჩა სვანიძესთან ერთად ჩვენი სა გლამოჭრის შემდეგ დაგიბრუნდებით. დაუთმოთ დრო ქართულ სპორტს. Sport Time. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დიტო მარინაშვილთან ერთად. ვაგზელებ ძვირფასო მეგობრებო ჩვენს დღევანდელ გადაცემას და მოკლედ შეგასვენებთ რომ ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ წარსულში ცნობილი მორაგბე, ამჟამად კი ასე წონოსანი განთქმული იურისტი და ვექილი ბატონი გოჩა სვანიძე. ბატონი გოჩა, ჩვენ შევჩერდით საკმაოდ საინტერესო თემაზე, თქვენ ბრძანეთ რომ აქ არა მარტო ერთი თაობები და ეს თავიდანვე იყო ცნობილი, ჯერ კიდევ მე მინდა კომაკ შევახსენო რომ 15 წლის წინ აი ითქვა პირველად დაისახა მიზნად რომ საქართველოს ნაკრები მეთოდურად უნდა დაეუფლოს და ნაკრები ბუნებრივია სწორედ ბავშთა რაგბიდან, ანუ რასაც სარაგბო ცნობიერება შეცვლილი, ასე ვთქვათ, ხედველებაში მოგუკე დინამიკაში არა კონკრეტული რამდენი მემორაგმის, არა მთლიანად ახალი გუნდის შემოღალიბებას. გავიდა ბატონო გოჩა თითქმის 15 წელი, ნუ მოდი 13 რეალურად, ეს 2002 წლის ეპოქიდან არის საუბარი, როდესაც ჩვენ ჯერ პირველად გავედით სოფლიო თასზე. სამი, ნუ ეპოქაა თითქმის, ხო, მინი ეპოქაა. და ბატონო გოჩა, იცით, კი ზრა არის, რა თქმა უნდა, მე აბსოლუტურად როგორ შეიძლება მეკერო ვინმე არ დაგეთანხმოთ, რომ ეხა ინფორმაციის ნაკრებს და ინფორმაციის შორის თანაც გაიზარდნენ მოთამაშეები იმ ხრივ, რომ გაცილებით უფრო მაღალი კლასის ფრანგულ გუნდებში სტატებიან და თამაშდებისა თამაშობენ ვიდრე იმ პერიოდისთვის, მაშინ პრო ორი სანატრელი იყო და იქაც ასე ვთქვა უხეშად რო ვთქვა მომიტევეთ და სკამს ხეხავდნენ ბიჭები, რასაც დღეს აბნეროთ ორი ვთქვით, მაგრამ მაინც მთლიანობაში ბატონო გოჩა, იცით, ის ტემპი ვთქვა, აი რას თქვენ იგულისხმეთ და რასაც ველოდებით, თითქოს ერთი შეხედვით იცით ისეთი არ არის, აი იქნება შაბეშტილება რომ მე არ მინდა მაინც და მაინც ეხა ეს დავიდე რომ ახლა კუსნაბიჯები უწოდო, მაგრამ აი სხვაობა რას უნდა ყოფილიყო, თუნდაც ბაბა იცით და არ აი ხო არ არის ცნობიერებაში, მენტალობაში, აი ამაზე მაქვს საუბარი. მომიტევით, იცით, ბატონო გოჩა, ეხა იგივე ეხა რო გადავხედოთ, იცით, რა სხვადასხვა აბორიგენების რაოდენობა იკოლო, ნუ ეხა ზელანდიას ვერ ვიტყოდ, აი მათ სამხრეთებს სერიოზული პრობლემა, ანუ იმ აბორიგენს აქ, იცით, გენეტიკურად რა ცნობიერებაში გამჟა რომ ის გაცილებით კარგად ეუფლება, ხო? თუ არ არის ფლატ ეს მარტივად ვერ ვიტყოდი რატო, იმიტომ რომ არა, ეს არის ერთი მხარეა. ხო, არა, ეს ერთი მხარეა და მეორე შეხედეთ რა აბორიგენები, რასაც ჩვენ მეძახით ახალ ინფორმაციებს ამხანდებს, ხო? ის როგორ გითხოთ, ხო, 100 წელია ამას თამაშობდა. 100 წელი. კი, მეტი, ხო? 100 წელი ვთქვათ, ესე ძალიან შორს არის. 100 თამაშობდა ამას და
ეხლა ჩვენ გვინდა რომ საკუთად რა ძალიან სწრაფად გამიტონდე, რასაკვირველია, კარგია, რაც მაქსიმალისტი უნდა იყოს, მოთხოვნებში უნებრივია და სულ უნდა ფიქრობდე რომ აიმე ძალიან ნელა ხო არ მივდივარ, ეს მისასალმებელია, მაგრამ მეორე მხრივ შევხედოთ რა, მარტო ჩვენ ხარ ვითარდებით. არა, რა თქმა უნდა. ხა დაგვირდით რა, სამხრეთიც ვითარდება და ჩრდილოეთიც ვითარდება. და ხო ნახეთ რა დონეზე წავიდა. ეხლანდელი მსოფლიო ჩემპიონატი, მე მინდა ერთი რამე ვთქვა, რომ სტატისტიკა მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ თამაშის ხარისხი უკეთესი გვინდა და იმიტომ რომ ვხედავთ როგორ თამაშობს ზელანდია, ვხედავთ რომ ძნელი არ გინდოდეს შენს ესეთი რა, მაგრამ შევხედოთ რომ ყველაზე რთულ და ყველაზე ძლიერ მსოფლიო ჩემპიონატში ასეთი ჩემპიონატი ამ ხარისხი ჯერ არ ყოფილა. გე, უდაოდ. გე. 12 გუნდში გავედით რა. ხო? ამ ასეთ ჩემპიონატში ქვეჯგუფში ყავდა ორი ნახევარფინალისტი. ყველაფერს დავიდა უნდა. მეცაც გეტყვით რეიტინგში, სხვა შორის საქმე საქმეზე რო წავიდეს, პირადად წამს რო ძალგვიც მე-11 პოზიციამდე ასვლა, ანუ ჩვენ წინ არის ტონგა, იტალია, ფიჯი და ტონგას და ფიჯის ისეთი სერიოზული კრიზისია. რა იყო? ლაშა მალაღურაძემ გაამართლა ამ ბიჭმა 10 ნომერზე რა, მაგრამ ხმალაძე რომელსაც აი ადამიანურად შემეწოდა ისეთნაირად ეს ბიჭი, რომ აი მართლა იყო მაგის ბენეფიცი უნდა ყოფილიყო, მაგის აი გაელვების მომენტი და ტრავმის გამო აი საწყენი ტრავმის გამო ვერ ითამაშა ვერც ერთ თამაში. ამ დროს ორივე სხვადასხვა სტილის 10 ნომერია. მე არ მინდა დავაკნო ლაშა, მაგრამ ის ბევრად უფრო შეტევაში, ბევრად უფრო აგრესიულია ხმალაძე. ხა წარმოვიდგინეთ 9 და 10 ნომერს როგორ შეუძლია თამაში შეძლოს. წარმოვიდგინოთ ერთი წუთით რომ ლობჟანიზე არ ყოლოდა 9 ნომერზე. ხო, ვითომ არაფერი ეხარა, თუკი გუნდი კარგია ერთი კაცი ცვლის ამ დროს რა. რაგვი სხვა თამაშია. ისეთი ადგილები, როგორიც არის 9 ნომერი, როგორიც არის 2 ნომერი, როგორიც არის 8, მესპლიანი რა 10 და 15 რა ჩვენი 3 ნომერი. 9 10 15 რა. 9 ნუ ეს არის ფილოსოფია, ხო რაც აქილევსის ზუსტად გქონდა. ხო, წარმოიდგინეთ ჩვენ რომ კიდე კარგი რომ მეკო იყო ეს უგამოცდილესი მოთამაშე, კიდევ კარგი. მას რო ტრავმა მოსულა რა მოგვიუნდა. არავინ არის. მიუხედავად ამისა გუნდი თამაშობს და როგორ განვითარდა დანარჩენი მსოფლიო, იგივე ვუდვორდის სიტყვებს დავეშესხები, ხო? ევროპამ დაინახა რომ ჩამორჩა. ანუ ის განვითარების ის ტემპი დაკარგა გარკვეულწილად და ვუდვორდს სხვა რაღაც აქვს და თქვენი კიდე რომ ინგლისი შვიდკაცას ნაკრები ცალკე ყავს რა მაშინ როდესაც აი შვიდკაცა სამხრეთში შვიდკაცა და 13 კაცა ის გამოვლენილი მოთამაშეები არის რობურთავად ეს ხო, ის სკოლა გამოვლენილია თქვა და მე თუმეტეს ბანუკოჩა უგასაოდ როცა ოლიმპიური სახეობა მე სხვა ჩური ჯერ კიდევ თავად გახდით იმ კატეგორიის იმ ადამიანის განუკუთებოდი ვინ შვიდკაცას არ დასანახად ვერიდან და პირდაპირ ამის ვიცევდი დემარში სტადიონზე ხوارვა კადრები მე ხოცრილე მაგრამ ძალიან ამოდის ძერა მაგრამ აი თორაძარ ეხა შეიძლება მოთამაშეების მომზადების კუთხი შვიდკაცა აძლევს ისეთ თვისებებს მოთამაშეებს რომლებიც ბურთაობაში გჭირდება თან ოლიმპიური სახეობა გახდა ბანუკოჩა და ეხა ეს უკვე რო იყვი აბეზვე ნამნოგე ხო ანუ ამ ხრივ დამოკიდებულება დროულად უნდა შეიცვალოს ამაზებს შვიდკაცა გამოვიდი მოთამაშე ამაზე საუბარი რა ხო პრინციპში ხმადაღებული ფიჯი იყო ამის ყველაზე ნათელი მაგალითი ხა დღემდე ხო ფიჯი რასაც მურთაობდა იყო კლასიკური შვიდკაცა უფრო მაღალ დონეზე 15 ეულზე გადმოტანილი და ესე იგი ბანდონო ქოჩა მიგაჩნიათ რომ ფილოსოფიურად განსხვავებული თამაშებია ორივე აი ეს ელემენტები მურთაობის ხო შვიდკაცას რო შემოაქვს და გაძლევს და ისეთ თვისებებს აღმოგაჩენებს საკუთარ თავში რომ 15 კაცაში გა 15 კაცას ალამაზებს ბევრი. არა, რა თქმა უნდა. ასე რომ ბატონო ქოჩა მიგაჩნიათ რომ უნდა 7 კაცას მიმართ დიამეტრალური შეიცვალოს დამოკიდებულება და წნადებმა იკითხონ რა ეტაპზე რა გას გააკეთებენ ეს მათი გადასაწყვეტია 7 კაცას როგორ გამოიყენებენ როგორ მაგრამ თავარი არის რა რომ მუდმივად რომ ვითარდებოდი უნდა ფიქრობდე მუდმივად. ხო მაგრამ მაგდე მარ მე აგულისხმო უკვე ისე ფილოსოფიური კუთხით თემის დამოკიდებულებას იმიტომ რომ 7 კაცა ჩვენ პრაქტიკულად არ ვიცით ბატონო ქოჩა ვაღიაროთ ხო იმიტომ ბიჭები რას გადიან თამაშობენ აბსოლუტურად განსხვავებულ რა. კაცა ხო გერია ჩვენ რა ანუ რა შვიდ კაცა და ნებისმიერ და შვიდ კაცა სოფლიო იმასე რომ გაყავს სულ სხვადასხვა გუნდები მიყავს აბსოლუტურად იმიტომ რომ ამ მოთამაშეს მოკიდებ ხელს გადმოიყვან კი ბატონო რა თქმა უნდა ჩვენ პრიორიტეტი 15 კაცაზე გვექნება ჩვენი მენტალობიდან გამომდინარე მაგრამ რაღაცა გარკვეული სტაბილურობის ელემენტი შვიდ კაცა ნაკრებს თუ არ მივეცით ჩვენ და წვდანებს არ მივეცით საშუალება რომ ბირთვთან მაინც მუდმივად იმუშაონ ხო შედეგსაც ნუ მოვთხოვთ მაშინ რა ამიგეთ ნუ ეს სხვა თემა არის ამიტომაც მაგრამ მე ამით ჩვენ დავიწყეთ და ვაზრდებით იმით რომ ჩვენ ვითარდებით მაგრამ ტემპი შეიძლება დაბალია.
კი ბატონო, მაგრამ ეხლა ვეკითხვით რა, რომ აი უკვე მე მგონი ის წალგამყოფი აი ეს მომენტი, როდესაც უკვე რაოდენობა უნდა შემოვიდეს უკვე ნაკრებში, ბევრი ხო? აი ამ ახალგაზრდულ ნაკრებებში არის ეს ამის რესურსი და მე ვფიქრობ, რომ 2019 წლისთვის ჩვენი შემადგენლობა ცოტა განსხვავებული მენტალიტეტის ბიჭებისგან შემოვა რა, უკვე სხვანაირი მოთამაშეების, სხვა პროგრესო, სხვა აგრესიული მოთამაშეების რაოდენობა მოიმატებს ჩვენში, არა მარტო ძალის მიერის გამეგეთ და მობურთალების. ამის ნათანი მაგალითად თუნდაც უყურეთ, აი როგორ ერთეულები ვით შემოვიდა რა, შარიხაძე შემოვიდა, ეს გენიოსი მე ვიტყოდი, ეს ბიჭი, რომელიც კიდე დიდი ხნის განმავლობაში კიდე უფრო და უფრო მაგრათ ითამაშებდა. ამის დინამიკა, ამ ბიჭის განვითარების დინამიკა არის შესაშული, იმიტომ რომ ყოველ მომდევნო ტურნირს, ყოველ მომდევნო თამაშს უკეთესად თამაშობ, თუ ისე წინას წარმოიდგინეთ რა, ხო? ახალი თაობა არის, ეს არ არის ვეტერანი, ხო წარმოგიდგენიათ? იგივე ლობჟანიძე, ხო? ლობჟანიძე საერთოდ საოცრად მე ბატონო მიჩა მინდა. იგივე აქციაური, რომელიც არის უნივერსალი ბიჭი არის და რომელსაც გაჭირების დროს ყველა ადგილზე შეუძლია პრაქტიკულად ითამაშოს, წარმოიდგინე. მგეზავიდან დაწყებული, დამთავრებული 15 ნომრით, აი ყველა რგოლში შეგვიძლია. არა, უნივერსალია, კლასიკური უნივერსალია. ენდოდა თან იცი რომ არ ჩაგიგდებს თამაშს, ხო? ასეთი მოდის და მოდის კიდე ბევრი და ბევრი. აქედან გამომდინარე მე იმედია და თავარ რომ ჩვენ უფრო დიდ ნახტომს ალბათ შემდეგი ჩემპიონატისთვის. ზოგი საბედნიეროდ ბატონო გოჩა თქვენ მიგაჩნიათ რომ საბედნიეროდ ესე იგი ჩვენ იაპონიის ლიო დასისთვის უკვე ასე მოახლოებულ თაობათა ცვლის პროცესი შედარებით უმტკივნეულად გადავიდანთ, ხო? მე ამინდა რომ თქვა რომ ვეტერანები უნდა წავიდნენ, იმიტომ რომ ამათ მათი დიდი ემოციები არა, ყველა არ წავა რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ მაგრამ პროცესი მაინც უკვე დაწყებული იქნება რა, ბუნებრივი არა, ბუნებრივია, 4 წელწადში ერთხელ და გადის თან. აგერ გავიდა გენიოსი ერთ-ერთი, ხო? წავიდა ნაკრებიდან უკვე ზირაქეშვილი, რომელიც კიდე უნდა სასაული კი, ხო? იმედია რომ ამას დამსახურებული ნათელი კაშკაშა ვარსკვლავი. კი და იმედია სხვაჩორის ამაზე დიდებული რაღაც გამოსენთ, მაგრამ გოჩა მე პირადად აი სხვაორდის სხვა საღებისგან განსხვავებით ვიტოვებ დიდიმეც რომ აუცილებლად მოუწყობთ აი სათანადო გაცილებას რა, გაცილება უნდა აუცილებლად ხედველობაში მაგეს აქტიური სპორტი და რომ ეს საზოგადოება რა სპორტიდან არ დასულა ის არა, სპორტიდან არა, ნუ მოკმედან წავიდა რა, სპორტი სამაჩოს კარიერას შეულებია, გადაწყვეტლება ასეთი მიიღო მან რა, ეს მისი გადაწყვეტლება ჩვენთვის გულსადკენი, მაგრამ კიდე ნორებ რომ იმით რაზე საუბარი. წავიდა ხო, კიდე ვიღაცა წავა ხო, ვიღაცა ნუ ალბათ ბევრისთვის ეს ჩემპიონატი შეიძლება ბავშვი ბატონო გოჩა მერცხაკრას რომ ეს პროცესი ასწავიდე ზურბაზო მეგობრებო, ისე აი დასმული გადაცემაში ვცლად რა შეკბირდით ყველაზე ისეთი პარალელურად მნიშვნელოვანი თემა ხო გითხარი დღეს ფაქტიურად ბევრს ვერაფერს მოასწრებ, თუმცა საგანმანათლებლო ბაზას რაც შეეხება უშუალოდ საქართველოს ამ შემთხვევაში გულისხმობს სპორტის იმსახეობათა ფედერაციებს უპირატესად, რაც ყველაზე პოპულარული და მნიშვნელოვანი. ესე ბატონო გოჩა ცოტა რიტორიკული იმით გავიდეთ, რა არის ეს გენთან დაკავშირებით, რატო იქნება, რატო გვაგრაფში ქართულ კაცს რომ აბადეთ კვაჭის და მგლეტელის პრობლემა იქნება გენეტიკურად, ეს უნდა გვიჭირდეს ბატონო გოჩა, კვაჭი და მგლეტელი არ გვიჭი, ჩვენ სულ გვიჭირდა 9-10 ნომერი წარმოგიდგენთ და აი ნახეთ ეს ხდება საერთოდ, სულ გვიჭის ბოლო პერიოდის 9-10 ნომერები არის, კი რა თქმა უნდა, და ეს აბელიორ ფუტბოლზე აღარ ხონდა უკვე, აი რა ზომა ბიცით, აი ნახეთ თქვენ რა ცოტა ხანში ეს ესეა ყოველთვის, სადაც დეფიციტია იქ მერე სიჭარბე იქნება, ცოტა ხანში ჩვენ მომდენო 4-5 წლის განმავლობაში მომდენო 10 წლეულში ასე ვთქვათ ხო, და მე მერწმუნეთ რომ სიჭარბე გვექნება 9-10 ნომრების უკვე ისეთი კონკურენცია იქნება, აი ნახავთ რა. კიდევ ერთი სარეკლამო ჭრა და ჩვენს სტუმარ ბატონ გოჩა სვანიძესთან ერთად 2 წუთში დაგიბრუნდებით. დაუთმოთ დრო ქართულ სპორტს. Sport Time. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დიტო მარინა შულთან ერთად. მაშასე ძვირფასო მეგობრებო, ჩვენი გადაცემის დასკვნითი ნაწილი და ჩვენი გადაცემის სტუმარი ბატონი გოჩა სვანიძე და აი მთავარი ასე რაგბის პარალელურად უშუალოდ მიუხილეთ რა ქართული რაგბის და საქართველოს ეროვნული ნაკრების გამოსვლა და მოკლედ უშუალოდ თუ რა მდგომარეობა ქართულ რაგბში, ახლა კი ჩვენი გადაცემის ასე ვთქვათ მთავარი თემა რომელიც ქართული არამარტო სპორტული სრულიად საზოგადოების ყურადღების ცენტრშია არის უკაცრავად ჯერჯერობით ეს ყველაფერი მომიდევეთ ამ სიტყვაზე თავკომბალასავით რამე თუ თავი შუა
და ბოლო ვერავინ ვერ გაიგო, მაგრამ ის პირადად რას თქვენ მონამორჩილს დიდ ეჭს ბადებს და ეს არ არის ახალი, ეს დაწყებულია წლების განმავლობაში და ნუ ბოლო პერიოდში, მას შემდეგ რაც ასე ვთქვათ მოიხსნა ეს რეჟიმის სისტემა და თუნდაც ეს პროცესი უნდა დაალაგებულიყო სამართლებრივი კუთხით, სამწუხაროდ ამ ხრივ ჯერჯერობით იოტისოდენა ნაბიჯი არ არის გადადგმული. რაზეა საუბარი? საუბარია იმ საგანმანათლებლო ბაზაზე, რომლითაც სულგმულობენ, საზდოობენ და არსებობენ ფედერ. მე არ მხედველობაში ახლა რეგისტრაცია ის, რომ მე რე შემდგომ ეს ხმადაღებული ფრაზა, რომ მისი კანონმდებლობა უნდა იყოს საერთაშორისო ფედერაციასთან მოყვანილი, ის რომ თქვათ, აქ საუბარია თუნდაც კონკრეტულად ავიღოთ ბოლო პერიოდში ჩვენთან ხო სამი გამოკვეთილი სპორტის სახეობა, გუნდური სახეობა ხედველობაში, ფეხბურთი, კალათბურთი, რაგბი, აი უახლესი გველის გაისად რაგბში და ალბათ დიდი ამბავი იქნება ახაც ხედველობაში. ბატონო გოჩა, რაზეა საუბარი? კერძოდ საგანმანათლებლო ბაზა. ხო დავიწყოთ იმით, რომ აი თქვენ მოგიწიათ სხვა და შორის, აი სწორედ თქვენ ბრძანეთ მაშინ მაქსიმუმ საკმაოდ მცირე წირი დრო ჰქონდათ, მოკლე პერიოდი, რომ გალბურის ფედერაციის საარჩევნო პროგრამა შევიდა. იგივე თქვენმე პირველმა ბრძანეთ, რომ ეს რბილად რო თქვათ, არ არის იდეალური ვარიანტი, ეს საჭიროებს დახვეწას, დამუშავებს. აი ხო უყურეთ რა ხდება ბატონო გოჩა. გადის ერთი წელი. ხო აბსოლუტურად არაფერი. ესე იგი რაღაც გააქვს, იცით, ეს არჩევნები სხვადასხვა დაწყებული როგორც საგანმანათლებლო ქვეყნის დამთავრებული სპორტის, მაინც და მაინც მერე მოვა უშუალოდ არჩევნებამდე ორი თვე და მერე დაიწყება მაბადეთ ამ სიტყვაზე ჟივილხივი. აი ხო ფეხბურთთან დაკავშირებით, ხო იმ ხელა კითხვის ნიშნები იყო ბატონო გოჩა, რომ უშუალოდ ეს იყო ერთი კიდევ ერთი ნათელი მაგალითი არა მარტო საფეხბურთო სამყაროსთვის, არამედ ხელოვნებაში მაგაა ეს ბობოლა ნიშნულოვანი სპორტის სახეობებისთვის, რომ ეხა გასაგებია იდეალურს ვერ შექმნი, მაგრამ ის რომ აი თანამედროვე საერთაშორისო კანონმდებლობასთან იყოს მოყვანილი, საერთაშორისოს მე ამ შემთხვევაში გულისხმობ, რომ ბოლოს და ბოლოს ფედერაცია რეალურად გამოხატავდეს თავის პრინციპს, რომ მას კონდეს მოსახლეობის საზოგადოების მხარდაჭერის თუნდაც მორალური უფლება. ხო რა ხდებოდა? ეხა იყო სრულიად გაყოფილი ის, რომ ცალკე იყო საზოგადოება, ცალკე ფედერაციის ხელმძღვანელობა, რაც სამწუხაროდ ეს ყოველ დაუშვებელი, იმიტომ რომ ეს ხო მაპატეი და არ არის შეფესე კერძო, ხო ეს არის საზოგადოებრივი და ასე თუ ინტეგრირებას რომ თავი დავანებოთ ელემენტარულად ნების გამოხატველი უნდა იყოს, ხო და არ უნდა იყოს. აი კი ბატონო, ოღონდ იცით რა, ცოტა სიფრთხილე გვინდა ჩვენ, როდესაც ვლაპარაკობთ საზოგადოებაზე. საზოგადოება, რომელი საზოგადოება გვაქვს ხელმძღვანელობაში ჩვენ? კონკრეტულად ამ სპორტით დაინტერესებული საზოგადოება დილეტანტის დონეზე, გულშემატკივარი ვთქვათ ასე, თუ ცოტა ღრმად ჩახედული საზოგადოება? მე რას ვაღო? მესმის ფენებად იყო ხო? იმიტომ რომ საზოგადოებაზე თუ ვილაპარაკებთ ჩვენ, ანუ ძალიან ფართო მასას და მოსახლეობაზე თუ ვილაპარაკებთ, ხო? ძალიან ძნელია რომ მოსახლეობამ გაიგოს ყველა ის ნიუანსი და ყველა ის პრობლემა, რომელიც არსებობს კონკრეტული სპორტის განვითარებაში და სწორად შეაფასოს მისი ორგანიზება. აქედან გამომდინარე, თუ მას დავეკითხები, მერწმუნე თუ საერთოდ გავიკითხე. არა, მას არა, ვეკითხები თქვენ. ხო, იურისებს ვეკითხებ. ეს ხომ ის თქვამდე რა. ამიტომ პირველ რიგში უნდა გამოსასწოროთ ჩვენ რა, რომ როდესაც ფედერაციის განვითარებაზე, ორგანიზაციულ განვითარებაზე არის საუბარი, ის უნდა სცემდეს რამდენიმე ძირითად კითხვას პასუხს. რა ამოცანის წინაშე დგას სპორტის ესა თუ ის სახეობა? და რა ამოცანის მე სპორტული თამაშის შედეგის კუთხით არ ვლაპარაკობ მარტო ხარისხობრივად, ის რომ მიწევად იქნას ორგანიზაციულად რა არის საჭირო რომ გაკეთდეს და სისტემური ხასიათი რომ მიეცეს და არა ამოგლეჯილი მარტო ერთი კაცის ბიჭკუაზე რო არ იყოს და დღეს თუ ის გენიოსი არის, კარგი გზით წაგვიყვანს თუ არა და დავიღუპეთ, ასე რო არ იყოს მარტო ოდენ, თუმცა გენიოსები მაინც გჭირდება ყველა სფეროში ხარისხი საჭიროა. ორგანიზაციული განვითარებაზე უნდა ვისაუბროთ. რა ამოცანას უნდა პასუხობდეს ეს? პირველი, ვინ არის დამფუძნებლები? ხო, ვის აქვს ხმის უფლება? და უამრავი სხვა. აი ზუსტად, აი ხმის უფლება, ბატონო გოჩა, მაბედი, აი ზუსტად ეს მინდა აი ამ თემაზე, რომ თქვენი მოსაზრება. ხმის უფლება აქვს. აი მოდი დავიწყოთ ზოგადად ეს ფედერაციის, ანუ ნამდვილ წევრებს, ვისაც კანონი აძლევს ხმის. ხმის უფლება რო აქვს, ვინ შეიძლება გახდეს წევრი? მოდი აქედან დავიწყოთ. სუბიექტი, ხო, ნუ წევრი სუბიექტი ერთი და იგივე. მივიდა თქვა რომ იცით რა, გამაწევრიანად მე მინდა გავხდე ფეხბურთის ფედერაციის წევრი და ხმა მინდა მქონდეს არჩევნებში და
თავის თავად ცხადია, არა სერიოზულია ასეთი განცხადება ჩემგანაც, მაგრამ თუ იქ არაფერი წესი არ იარსებებს, ზოგადად გაწევრიანების წესი, ან იქნება რომ ნებისმიერ სურვილსო, ან ვიღაცამ უნდა გადაწყვიტოს. ანუ წესი სამართლიანობაზე, ბატონო გოგო, სამართლიანობის გაწევრიანოთ, ვიღაცამ უნდა გადაწყვიტოს და საერთოდ ვარეს სისულელში შევალთ, იმიტომ რომ მე საერთოდ რა მეთქვის ფეხბურთში და ან მის გამგებარებაში. ბატონო გოგო, მოდი ამ თემაზე მეთოდურად მეუყვეთ რა. აი თქვენი აი კი ბატონო, მე მაშინ კითხავ თქვენ აი წესი მოდი აში ჩამოყალიბოთ. მოდი დავიწყოთ აი წევრები და რაბზანეთ. აი ასეთი მომენტი. ეხლა თქვა იყო ერთი ხმა იყო თქვა განკუთრებული საფეხბურთო სკოლებზე. ბატონო, მაგალითები დიახ, კი ბატონო. მე მინდა დაგანახოთ მაგალითი. მე არც ფეხბურთში მინდა ვაკრიტიკო, არც კალათბურთში და არც ხვავი. პირიქით, ის შემატკივარია, როგორც სპორტის მოყვარული ყველა სპორტის და ყველა იმისი, რა ქვია, ანუ ფეხბურთიდან დაწყებული, დამთავრებული, გააკეთე თუ გაგრძელებული კიდე სხვა რამე, რა. აბსოლუტურად ყველასი, ძიუდოისტებით, ბადმინტონი, ტანვარჯიში არ აქვს მნიშვნელობა, ყველაფერი მოყვარს რა. კიდე გაუნდარე, მე ვერც ერთ სპორტზე ვერ ვიცი, რა იცი რა, მოიცი არასერიოზულად. არა, რა თქმა უნდა. ამიტომ მოდით რა, რომელშიც ყველაზე მეტად ვარ ჩახედული და რომელმაც ჩემში გამოიარა, ასე ვთქვა, ხო? იქიდან დავიწყებ მაგალითებს და თუ ამ მაგალითებიდან პრინციპის დონეზე ვინმე გამოიტანს თავის ის დასკვნას და თავისივე სპორტის განვითარებაში ამ მაგალითებით თუნდაც როგორც ნეგატიური მაგალითებით ის არ იხემძღვანებს. კი ბატონო, მივესალმები და რაც შეგვიძლია დავიხმარებით. დავიწყოთ ეგიდან რომ 98 წელს როდესაც შეიქმნა ის ბოლო წესდების ის ბოლო ვარიანტი რომელიც დღეს გვაქვს ჩვენ მაშინ რაგბში. ხო? მაშინ დავჭერ კიდევ თქვით რომ ეს არ იყო საარჩევნოდ გაკეთებული წესდება. მე მინდა პირველ რიგში ხალხი გაუსვა ამას. ძალიან ხშირად არც თუ ისე კეთილს ინიციერი ხალხი манипуლირებს საერთაშორისო ნორმებს. აი ხედავ და ბატონო გოჩა სადარი ძაღლის თავი დამარხული. საერთაშორისო ფედერაცია არ დაგიდებს მოდელს და არ გეტყვისო ესეთი გააკეთეო. ეს შენი გადასაწყვეტია მთლიანად. და არ ჩაერევა არ ჩაერევა. აი ეს არის თავი. შენ გადაწყვეტო. მაგრამ შენ უნდა დასო კითხები. რა გინდა? რისთვის აკეთებ ამას? ერთი, არჩევნებისთვის, რაც სათავეშივე წამგებიანია და რაც იმას ნიშნავს, რომ ვერ განავითარებ შენ სპორტის სამსახურებას, ეს ყველა ვარიანტი ადრე თუ გვიან სადღაც ჩიხში შეიყვან რა. და ბუმერანგები დაგიბრუნდება მერე. თუმცა ოდენ არჩევნებისთვის არის. ეხლა გადავიდოდ ობიექტურზე, მართლა პოზიტიურ მომენტებზე. რას უნდა პასუხობდეს? ჩვენ დავჯექიდოთ თქვით მაშინ, რომ რაგბის კავშირი აუცილებლად უნდა იყოს კლუბების კავშირი. ანუ საქართველოს კლუბების კავშირი. იმის გათვალისწინებით, რომ კლუბები მაშინ მართლა ძალიან წინათ ქონდა რა, 4-5 გუნდი იყო, რომელიც აი საქართველოს ჩემპიონატის ჩატარება არ ჩატარების საკითხები ძიდგა ხშირად იმის ეჭქვეშ რა, იმიტომ რომ არისო რა, რეალურად არისო და ახალი გუნდის შექმნა შეიძლება და ნებისმიერ დილეთან სავალ შევკრიბა ვიღაცა 15 გაც შემოვიყვან და კლუბს დავერქნოს, ხო? ამიტომ თქვით რომ მოდი კლუბებისკენ წავიდეთ, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ კლუბებს და ვთქვათ რომ კლუბები რაც უფრო მსხვილი კლუბი იქნება, პრემიალური ხმები მივცეთ მას, ანუ წავახალისოთ კლუბების გამსხვილება, რომ ერთ დღიანი გუნდები არ შევქნათ. ერთ სეზონს ითამაშებს, ხმას გამოიყენებს იმასე და ვერ დაიშვა. ანუ აი გარი, ანუ ეგრეთ წოდებული ვედამსვენი გუნდები საუწყებო ის რაც დღეს ელემენტარულად ხდება манипуლირება ადგილობრივი რეგიონალური ხელისუფლების და შეიძლება არც იყოს манипуლირება, მართლა უნდა გამგებელს, მაგრამ იმ გამგებელს ბაბადე დრო მოხსნიან ან შობე დააცინაურებით დააგვიდებენ ის გუნდი მერე ბოდიში ეს ხახვის ფურცლებივით კრება და ამაზე დადგა საკითხი რომ აი ის თუ ვარ კაპიტალისტურ თანამედროვე სისტემაში და არა ვარ 60-70 წლებში რამის ხრუშოვამდე ჩაგუყანეს მაშინ უნდა ითქვას რომ ამ კლუბებს ამ ეგრეთ წოდებულ ვედამსვენის მომიტევეს ლენგისტვის უნდა კონდეთ თუ არა სუბიექტის ანუ ხმის მიცემის უფლება აი ფეხბურთის ფედერაცია როგორც მე და ჩახედული ვარ რაღაც ეტაპზე დამჭირდა კიდევაც და მათი რეგულაციებიც ასე თქვა ის ეს ხეთ იმ თვალსაზრისით რომ რაღაცა ცოტა წინ იყვნენ ისეთი წასული გარკვეული პერიოდი და ამიტომ მონათესავე სპორტია მაინც და ბუნებრივია გამოვიყენა ჩვენ და ამიტომ მომიწია ჩახედვა და სხვა შორის რამდენად სამართლიანად სამართლებრივად გამართულად გაკეთდა არ ვიტყობარაკებ ამაზე მეც ვიყავი ერთ-ერთი პირი ერთ-ერთი მხარის დამცველი რომელსაც გასაჩივრებული ქონდა ჩვენ, თუმცა მე შედეგს ვიტყვი და ეხა იქ კაზუისტიკაში აღარ ჩავალ რა, თუმცა კიდევ იმორებ ნებისმიერი უსამართლობა ბოლოს ბრუნდება ისევ რა. კი, თქვენ ყოველთვის აღნიშნავთ ამას შინა და იმდენად ბევრი კლუბი იყო საქართველოსში, რომ რეგიონალურ ფედერაციებში გაწევრიანდნენ ეს კლუბები, ასე გადაწყვიტეს გაწევრიანდნენ თუ გააწევრიანდნენ ეს სხვა თემა არის კიდევ, ხო? და მე ადგილობრივი ფედერაციები გახდნენ დამფუძნებლები. დიახ.
ამიგე და ანუ ესეც ერთ-ერთი მოდელი არის. ეს მე არ ვიტყვი რომ ცუდია რა. ანუ რაღაცა ამოცანას პასუხობდა რა. მე არ ვიცი რა ხდება დღეს ან რა მოხდა. მე ვიცი 2003 თუ 2004 წელს მოხდა ეს ეს არ ხდება ბადროგოჩა მაბუდი წლიღან ზუსტად თქვენ რა ბზანეთ რომ ასე თქვა უფრო ბობოლა და ისეთ გუნდებს რომელთაც გაცილები დაგვთ ეთხოვენ თქვა გაცილები ანუ არა ანუ გათანაბრების პრინციპს იმ გაგებით რომ სამართლიანობა ანუ უმაღლესი ლიგის თქვა მოწინავე გუნდს ლიდერს თქვა და ინფრა აწყობილ ინფრასტრუქტურის გუნდს და თქვა მეორე ლიგის მინადარ გუნდს არ უნდა ჰქონდეთ ერთმა ეხა არა აქვს საერთოდ მეორე ლიგას და პირველ ლიგას ხო იმ არა საუმალოდ თქვა რომ აი არის ხო ლოგიკა არის ამაში გეტყვით ხო მე თქვა რომ და არის ამაში ლოგიკა ჩვენ დაუშვით არა ისო ერთი სუბიექტი ერთი ხმა ეს არის გარანტირებული მაგრამ დაუშვით პრემიალური ხმები ჩვენ კანონს ამას არ კრძალავს აი ხედავთ ეს იმიტომ რომ გარკვეული ობიექტური გარემოებები არა ისო მე მოდი მე გავანაცლებ და დიტოს მივცემ პრემიას თქვა ის დღეს არა აქ იწერება რა შემთხვევაში რა შემთხვევაში და მე ვჯდივარ და ვთვლით ვის რამდენი ხმა აქვს ამ შემთხვევაში ის კი არა რომ მოდი ლოკომოტივს მივცეთ 5 ხმა ლელოს მივცეთ 6 თუ 3 თუ რა არა მან უკვე წინას არ იცის რომ ყავს ბავშთა გუნდები ყავს ყველა საფესტივალო ასაკი ყავს ესპუარები ხო აი ხმები ამას დაიმატება ეს დაიმატება ეს და საბოლოო ჯამში მიიღებს ამ ანუ სტრუქტურულად აწყობილი გუნდი რომელიც ბუნებრივია ასე ვთქვათ გუშინ შექმნის გუნდს დღეს ეს ამოცა 17 წელი იმუშავა მინდა ხალხი გეოსო დამწეს დღეს ჩვენ უკვე აი ბოლო პერიოდი ფიქრობთ რომ შესაძლებელი იყო მაგრამ იმის გათვალისწინებით რომ ჩვენ საარჩევნო კრება გოქეხლა უკვე ხო აი ხლა გვიწევს რა ეხლა ამის შეცვლა არასწორი იქნებოდა და რატო გეტყვით რა იმიტომ რომ ამის შეცვლა ნიშნავს რომ ნებისმიერ შემთხვევაში რაღაც კონიუნქტურაში უნდა მოექცეთ ჩვენ და არჩევნების მიზნით რაღაცა შეიძლება ვიღაცამ რაღაც დაშვებები გააკეთოს არ გვინდა მე ვფიქრობ ესეთ რამეს რომ და ეს კონსულტაციები ნაწილობრივ გავლილი გვაქვს მასთან კლუბებთან და ფეხბურთელებთან და ამაზარზე არის ყოველ შემთხვევაში ვისაც ველაპარაკე უმრავლესობა და ეხლა ყველასთან არ გულაპარაკე კიდე გავლილით კონსულტაციებს და გადავწყვეტთ რომ მოდი ეს არჩევნები ჩავატაროთ ამ წესით როგორც არის ოღონდ იმის გათვალისწინებით რომ უკვე ახალმა ვითარებამ ახალმა დრომ მოითხოვა ახალი ელემენტები უკვე კლუბების რაოდენობა ჩვენთან უკვე გაიზარდა კი რა თქმა უნდა პირველი ლიგის შათვლით კი რეგიონალ გასაგებია მაგრამ მე მაინც ახალ ორიენტირებული ვდი უკვე ის სისტემა ოდნავ მოძველდა ჯერ მუშაობს ჩვენი საარჩევნო სისტემა მაგრამ უკვე მოძველდა და ითხოვს თვითონ რომ შეიცვალოს იმისათვის რომ შეიცვალოს გოჩასვანიძემ კი არ უნდა შეცვალოს ეს ან ვიღაცამ და ვიღაცამ მათ კი არ უნდა აუწიოს ხელი ალბათ ჩვენ ალბათ რა ყოველ შემთხვევაში ესე იგეგმება და ამაზე დაიგეგმება ის რომ შევქნათ წესდების შემცველი კომისია რომელიც რედაქტირებას მოახდენს ამისას აზრებს შეაჯერებს და ამაზე ერთი წელის განმავლობაში მომდენო საანგარიშო კრებამდე ეს არჩევნო არ არის მომდენო საანგარიშო კრებამდე ეს უნდა პროექტი წარმოადგინოთ რომ ყრილობა წარმოადგინოთ უკვე ახალი ანუ რა მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეთ ეს პოზიტიულია საარჩევნო ყრილობამდე 3 წელია კიდე. მიხვდი? ანუ ყველა საშუალება მიეცემა, რომ გარკვეული გაკვლევის გააკეთოს თუმინათ. ისე არ მოხდება, რომ აი ვიღაცა მიიღო და ისო მე უკვე დამიკარგე შესაძლებლობა, რა მეგე? ანუ დოგმა არ იქნება რა. დოგმა, რა თქმა უნდა, მიეცემა საშუალება, რომ გადააწყოს ამაზე თუ უნდა გადაწყობა და ასე შემდეგ უამრავი რაღაცები იქნება. რა თავარია თვითონ მიიღებენ მონაწილეობას იმაში, რა. რომ წესდება არ არის ერთი კაცის გასაკეთებელი და ორის. იმის გათვალისწინებით, რომ ყრილობა უნდა მიიღოს, კეთილი ინები და ყველა სუბიექტს უნდა კითხო აზრი და თავისი შენიშვნები ყველამ უნდა გამოთქვას. მე ხდება შეჯერებული ვარიანტის მიღება და ამიტომაც არის მადლობა ღმერთს ჩვენი კრებების შედარებით ნაკლებად სკანდალური და იმედი მაქვს რომ არც არ ღმერთს მაგრამ ბადრუგოჩი აი დაუბრუნდეთ ისე რამდენიმე ისეთ ყველაზე ასე თქვა სკანდალურ და საგამათო თემას რაც იყო. აი თქვენ ბძანეთ ხო იგივე ნებისმიერ ამნიშნულობა რაგბი დაუბრუნდეთ ფეგბურთს ხო თქვა საფეხბურთო სკოლები მოხსენებად აბსოლუტურად განსხვავებულ მდგომარეობაში არიან. ეხა ესე სხვა საკითხია, იქ სკოლის სტატუსი როგორ განისაზღვრება, იქ თქვა რამდენად, ნუ ამათი გაერთიანება და ერთი ხმა. ანუ აქაც ინდივიდუალურად არ ხდება. ვეტერანებს სერიოზული პრობლემა ჰქონდა და მოთხოვნა რომ არ ყოფილიყო მათი ხმა ერთთან გაიგივებული. არ მინდა ეხა მე იქ სხვა სუბიექტს მივაყენო, ნუ პირობითად რო ავიღო, თქვა ეზოს ფეგურს და თქვა ვეტერანებს თვითო ხმა. ან აი ისეთ აი ესე იგი მთელი სისტემა მე ისე და ძართულია მაგაზე საუბარი და მესმის იმისათვის აი ვეტერანების თემა რო ავიღოთ ჩვენ რა ვეტერანების დამსახურება სპორტის წინაშე განუზომელი ისტორია აქვს რა თქმა უნდა თან როგორ ხო თან როგორ ესე ვთქვა რა სპორტის განვითარება ორგანიზაციული განვითარება განვითარებისთვის
ისტორია არის უფრო მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, ისტორია მნიშვნელოვანია. თუ ის თუ რა კმედიტი მონაწილეობა შეგიძლია მიიღოს შენ ხვალინდელ. Ну, რა თქმა უნდა, კმედიტი ბუნებრივია. ამაზე საუბარი. ამიტომ ვეტერანებმა, ბეტონ ვეტერანი ვარ და კიდე უამრავი ვეტერანი უფრო მეტია, ვიდრე მოკლედი, ასია საერთოდ. კი, ბუნებრივია. და გული არავის არ დაწყება, მაგრამ ვიტყვი ერთმანეს რა, რომ მარტო ოდენ დამსახურება გუშინდელი განუზომლად დიდი, როგორიც არ უნდა იყოს. არის იმის საპირწონე, რომ ხვალქმედითი იყო ისე, ვიხდი, თუნდაც თუკი ვეტერანთა კავშირი მაქვს, თორე ისე სპორტში სულ ვეტერანები არ არის რა, ყველა ფუნქციონერები, მწვრთნელები, კი ბატონო, ვიჯგენებს ორგანიზაციულად რა ვიყოთ ვეტერანთა კავშირი, რა ასეთი რა დამსახურებისთვის თუ ვაკეთებ დამას ჩვენ და ჩინების დასარიგებლად, თავისთავად ცხადია, მაშინ ყველაზე მეტი ხმა მაგათ ეკუთვნით რა, მაგრამ თუ მომავალ განვითარებისთვის ორგანიზაციულად გვჭირდება დახმარება, არ ამგონია რომ მათი ამბიცია მაინდამაინც ეს იყოს რა. და კიდევ ერთი კითხვა, ბატონო გოჩა, იწურება სამძღოვრო ჩვენი განაცემის დროს, თორე კითხვები მართა მილიონია და ჩვენ კიდევ არ ეძებს დაუბრუნდებით, იმიტომ რომ ეს თემა დამეთანხმებით ალბათ გაცილებით უფრო აქტუალური გახდება, იმიტომ რომ ყველაფერი ის რაც მოხდა, ეს რაღაც დონეზე რაღაც სამართლებრივ სიფრთხეში აუცილებლად უნდა ჩაჯდეს, რომ აი კიდევ ერთხელ ვამბობ, სხვილი კითხვის ნიშნები მოიქცა. ამ ეტაპზე ბატონო გოჩა, აი როგორი თქვენ ძარეთ ახსენეთ კომისია, რა ხალხით უნდა იყოს ძირითადად ეს დაკომპლექტებული? მე მხედველობაში მაქვს თქვენი კოლეგები, უშუალოდ თქვენი პროფესიის თქვენი ხალხი. კომისიის დაკომპლექტება თავისთავად არნიშნავს, რომ ეს ამ კომპლექტაციით იმუშავებს და ან და მეორე დამატება არ შეიძლება და ან გამოქმედება ამ ხალხის რა. საბოლოო ჯამში ნებისმიერი კომისია, ამ ტიპის კომისია, რომელმაც უნდა შეიმუშაოს ახალი რეგულაციების პროექტი, წარუდგინოს მეორე ყოლობას, ნებისმიერი კომისია თვითონ აკომპლექტებს თავისთავად დროთა განმავლობაში, ვიღაცა აქტიურია, ვიღაცა ჩამოცილდება, ვიღაცას ახალი შემოვა, არ უნდა ჩამოცილდება. ანუ ეს განახლება და სისტემა. რა თქმა უნდა, აბა და ბოლოს დარჩება ის, ვინც მართლა მუშაობს და არა ის, ვინც მარტო ოდენ სტატუსისთვის არის იქ. ბატონო გოჩა, სამწუხაროდ ამოიწურა ჩვენი გადაცემის დრო, მაგრამ მე მხოლოდ დროებით დაგემშვიდობებით, დროებით გულისხმო მოკლე პერიოდს, იმიტომ რომ წინ გვაქვს საკმაოდ მნიშვნელოვანი საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ყრილობა და შემდგომ აი ეს ნაბიჯები, მოვლენები, არა მარტო ფეხბურთში, ასე კიდევ ერთხელ ვამბობლარო სახეობში როგორ განვითარდება, თქვენ როგორც ვექილს იმედია გამონახავ დროს, როგორც პროფესიონალი ვექილი და უშუალო საზოგადოებას აუწყებ, თუ აი ეს პროცესი რამდენად სამართლებრივ სიფრთხეში მოიქცება და როგორ განვითარდება მოვლენები. ბატონო გოჩა სვანიძე, მინდა წარმატებები გისურვოთ. წარმატება და მარცხი, მიღწევები და პრობლემები, პროფესიონალ ექსპერტთა ანალიზი და მოსაოდნელი შედეგების პროგნოზი, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმოთ დრო ქართულ სპორტს. სპორტ. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დიტო მარინაშვილთან ერთად.